ვისაც ზინავდა ცივ სამარაში. შორის ყველაზე ნათელ შემთვარებ ნათობთა შორის ყველაზე სევდიანი შემთვარებ სუსტა და უძლურა ღრუბლების წინაშე შენ დამანახე შენ გამინათე თუნდაც სულ ხრთალად Გამარჯობათ. შემოდი ჩემო ვაჟა. ნეჩეკი. არ ვიცი რა ვქნა. ჯერ კიდევ ზაფხულში დაიწყო ხმობა. სასუქს ხშირას ვუხრი, ქოთანის გამოუცვალე. არაფერი შვერის. ალბათ ავერდ. ალბათ. ჩემს დაბადებამდე უხიდია მამა ჩემს. დედა ჩემისათვის საჩუქრად. მერე გერმანიიდან რომ წამოვედი, თან წამოვიღე საქართველოში. დავსდებლები როგორც სამშობლოს ერთად-ერთ მოსაგონარს. უკაცრავად, განაკ ნათესავები არავინ აკოლია? ნათესავები კი არა ჩემო ვაჟა. შვილიც არ მხოლია. ხო მერე ქმარიც გარდამეცვალა. მას შემდეგ მასწავლებლო. ბევრი მოცარტე მხავდა ოღონდ მივიწყებდნენ მერე. მე არასოდეს დაგივიწყე. შენ კარგი ბიჭი ხარ. არა ისინიც კარგები იყვნენ. მაგრამ რა ვიცი. მოგეხმარებით. არა გმადლობს, ჩემ ბებერავად ყოფს ვერავის ვანდობ. მაგის დღეები დათვლილია. შენ ვერ გაიგებ, შენ უამრავი ნათესავი ყავს. მე კი ამის მეტი არავინ გამაჩნია. ახლა კი ვათხოვ ღალატობს. გაცრავად, აქ გერმანულის მასწავლებელი. დიახ, შენ გარდაიცვალა. ბოდიში. არაფერს.
ამირი კარები გამოგივიდა შეკაი კაცი. დიდი კაცი მიდის კაი. დაიყო რა მოგივიდა, ყველას ხوار გავუჩერე. მიდი. როგორ ხარ? რა ვიცი, მომენატრე და გამოგიარე. მოდი რა დაუგარე. მაინც რა? ჩემთვის დაუგარე. დაჯერ. დამეთ უფრო მწაფრი არის უმიზესო ნაღველი არსაიდან რომ არაფრით არის ნაკარნახები მთელი კვირა მოცლივით დავდივარ ვერაფერი გავაკეთე ეს კი მუშაობა მომინდა შემიძლია ამდენი ნახო და არ ვწერო კარგი იცით მე ვაჟა ვარ ჯანდიერი ალბათ არც კი მიცნობთ. როგორ არა? თქვენ ხომ ჩვენთან სწავლობდით? დიახ. მე თქვენ მიყვარხართ. დიდი ხანია მიყვარხართ. Anjidu. კარგია? Sevaidu. Bela. ერთი სიგარეტი მომეც. აგიანეს. Bela. Ჩქარა, მოიტაბა. მოიტა კაცო რა გიშინი. მე მუსაკათი ვარ. ეთემე ერე ლუგმაპურ რადმარდებ. აცმავი ნუნერვიდი. რა გინაკლება აცელე კაცმა იმუშავა. იმუშა. აი რა კაცი ყობი ხარ. აი მე დარდები პატროს მოვიძე. ედი რა გინდა? აი მე პატროს დავიძე მოვიძე და ბახალდა ედი აცავ აი ხარ ნუნენ ზე ნარიგი ბოასი ზე ნე და შენ აი უმარბე დედე მამე ზე გაიკაცო კარგი გამატყავა რა ზაღო აი გენა წელსულზე რა გინა ნახევარ ნახევარი აი ბუნო იყო რა მოდი ესე რა არის მოდი აბა მოდი მოდი რა რამე უთხრა რა მოგივიდა დაანებე რა თავი დამანებე რა
ერე დამარტყა არზე მოდი ხელი არ დამარტყა ინარეს რა ჩამომიღო პაკასო მოგითხარ დაანები რა თავი წამო რა წავედი წამო წავედი დაანები რა თავი წამო მაიც წამო ყავ ნახოთ ყური აუდი იქნება რა შეუნებული რა დამარტყა შენ რაღაც მოსუქებული მეჩვენები და ციგარეთს თავი დავანები ამოისუნთქე საწამლავია ნამდვილად მადლობ კილდაბები რამოს მაინც დაუჯერე დაიწყე მაშინებური ისე რომ ვიცოდეთ არც ეს ანაგლები შეხამე ეხუმრე მოგწონდა ვაჟას გაუმარჯოს სად დაიკარგე ბიჭო რა ვიცი სახლიდან რომ გავა შემოსვლაზე აღარ ფიქრობს აი რა გადბირთულია ახალგაზრდაა ჯერ დაიწყო ისე კარგია ხალხად დავჭამა დაღლილია ერთობა რომ თელი დღე ლუკმა არ ჩაუდია პირში შემოიბინე შვილო სახლში ცოტა ხნით შეჭამე რამე და ისე წადი ბებო გენაცვალებს ჭამე შვილო ჭამე ისე კაცმა საკუთარ სახლში თუ ვერ ნახა თავის ადგილი მაშინ ვერსად ვერ იპოვის მთელი ქვეყანა რომ შემოიაროს ასე არა აცალეთ ჯერ შეყვარებულ ხარ ახარ ბებო ისე კიდროა აი რა ბებო რა დროს სოლი რათა ბებო გენაცვალოს მამაშენმა ცუდი ქალწული რომ მოიყვანა ერთი შენ შვილსაც მევესწრო არა არ დააცლიან ბავშვს ჭამას შინაგანი დაძაბულობა შემოქმედისა უნდა აიძულებდეს გარშემომყოფთ აივსო ფიქრებით ეჭვებით სურვილებით შეამჩნიონ ცხოვრებაში ის რასაც ადრე არ აქცევდნენ ყურადღებას რაო ბებო მე აღარ დავждები და გიყურებ ცოტა ხანს აბა შენ ცოტა შეუხედავ კაცი იყო მაგრამ მე მაინც გავყევი მიყვარდა და იმიტომ ასლის იშვიათ სიყვარული იდი ჩაჭერი რაზიან იძლავი რაზე და გაისად მაისში უნდა იწვიოს მანამდე დაგავიწყდები მე არ დამავიწყდები ამას კი ვარა დედა გეძახ დედა კი არა ბებოა ბებო არა ისა ვინ არის ეს კაცი მე უკეთ არ ვიცი ჩემი დედაა თუ ბებო ჩამონიძლავი ჩაჭერი აჰა სად დაიკარგე მთელი დღეა გვედე უკვე მარტო მივდიოდი ახალი წელი და წვიმა სად გაგონები რო გეშინია ზემო თოვლის იქნება ნახოთ რას ბარნოს ბიჭო ხო გითხარი ლამაზი რომელი საათია 12-ის ნახევარი ხო ცოტაზე ასე ველაპარაკო რა უყვარს ნეტა მაგას მოპასანი ეყურება ალბათ ხო და მეც მის რომელიმე მოთხრობას მოვუყვები თუნდაც ნავთსაყუდელში ისე ჯობია რამე შენოვანო იცოდეს მაინც რაღაცას რომ აკეთებ რომ არ მოეწონოს თუ უყვარ ხარ მოეწონება
ახალ წელს გაუმართლოს. გავიმართლოს. აბძანდით. დიდება მარია მოშკულისას. შესაძლებელი გინდოდა ძლიერისა. ვინ იქნება ჩემი ქმარი? ვინ იქნება ჩემი ქმარი? შენი ქმარი ის იქნება, რომელსაც თავბრუ არ დაეხოვა და ცეცხლში არ ჩავარდება. რომელი იქნება ჩემი სიძე? მე ვიქნები. საბრალო სიძეებო, გადახვიეთ ერთმანეთს მკლავები და იცეკვეთ ცეცხლის გარშემო. თქვენ დაგწავთ ცეცხლი. რომელი იქნება ჩემი სიძე? რომელი იქნება ჩემი სიძე? ვინ იქნება ჩემი სიძე? არც ერთი. მე ვიქნები. არც ერთი. დიდება მარიამ მოშკულისას, შესაწირი გინდოდა ძლიერისა. ლეილა გესმის მიყვარხარ. არსა მიყვარხარ. ვაჟა, წავიდეთ, ცივა.
არ მოვედი, აღარ დამოვედი. ასუზე ხარ პაპა, წამო სახში შეგწიდება. წამოდი, წამოდი. ვერ ვეხვები ახალ სახლს. რა? ალბათ ძალიან ბებერია. 60 და კიდე 10 წელს. უფრო მეტის იქნება. მაშინ 80 და კიდე 20. არა, მე მგონი 100 უნდა იყოს. 100 რამდენი? აი აქედან რომ ჩვენ სოფლამდე გზა. მაშინ კითხე, აქედან მეტი მანძილია სოფლამდე. თუ შენ მეტი წლის. სად მიბრძანდებით ხალბატონო? შაქარი გაგვითავდა გენაცვლები. შაქრის მეტი რა გვაქვს ბებო სახლში? წამოდი, წამოდი. მოიგონებ ხოლმე რაღაცეებს. კარგი და. ჩემი სიკვდილი მარტო ვერ გამიდგანს. სანაპიროზე ვიღაცა გიტარაზე უკრავდა. 12 წლის ბიჭი წყალში შევარდა და სუფთა დამუშავებული მკლავურით გასწორა. მისი ფეხები შეუწყვეტლივ თანაბარი სიჩქარით მუშაობდნენ. მაგისგან ნამდვილად გამოვა მოცურავე. თქვა ნაპირზე წამოწოლებულმა მამამ. მართლა კარგად ცურავს, ნახე რა მოქნილი მოძრაობები აქვს, სახე გაურწევნა დედას. ბიჭი გამაფრთხილებელ დროშას გასცდა, ქალი წამოიწია. ხედავ კაცმა თითით აჩვენა. შორს ძლის მოჩანდა ბიჭის თავი. ქალმა უხალისოდ გაეცინა და წყალში შევიდა. ნაპირზე დარჩენილი მამა გულაღმა დაწვა. კარგა ხანს იყო ასე. ზე უწვავდა მკერდს. სუსტმა ნიავმა ქვიშა წამოხვედა. კაც თვალში მტვერი შეეყარა. წამოჯდა და წვალება დაუწყო ქუთუთოს. გიტარა კი უკრავდა. ზღვაზე ტალღები აიშალა. კაცი წამოდგა. ქარმა კვლავ მიაყარა ქვიშა. შორს ტალღებში ხანდახან ბიჭის თავი გამოჩნდებოდა. მოშორებითი მიმართულებით ქალენი ცურავდა. კაცი წყალში შევიდა. ფართე მკერდით მიაპოვდა ვაშკაცი ტალღებს და აღარაფერზე ფიქრობდა. საღამოს კი ზღვის პირას წვილებით ცეკვავდნენ.
ან თუ არის რას ახგავს? დიდო მეფეო ჭეშმარიტება კეფას ახგავს, რომელიც ვიცით სად არის, მაგრამ ვერასოდეს დავინახავ. ხალხის ზღვაზე შევდება. ჩვენ კი სადავარ ტარანებით გამოკიდებულები. სად მიდიხ, აგინდა, ის რას უკეთებ ეშმაკმაიც. აცივთ, აბა ბიჭო, თეთრად გავათენოთ. იცი რა? აი, არასოდეს ყვარებია ბებო ასე ძალიან. ართალია ბებო უსამართლესი. ვაჟა, თქვი რა რამელექსი. თალიონზე თეთრ დუქანთან ტირის არაყანი. მტკვარი ახლოა, მინდა მტკვარში თავი დავიხრჩო. რა კარგია გენაცვლა. წარმოგიდგენი აქ ვარ წამოსულიყავით. თაში სიარულს არაფერი ჯობია. რა ვიდათ? რაც არ უნდა მოხდეს, უკან არ დაბრუნდება. ნამდვილი პოეტისათვის არაფერს არ აქვს წონა. სწორედ ამაში არის მისი სიმძიმე. გრძნობის სიმძიმე. მას ისევე შეუძლია სიყვარული ზამთარში, როგორც გაზაფხულზე. და ის თავის სურვილების ნაყოფს ყოველთვის იმკის. წელიწადის დროებისა თუ წუთების განურჩევად. იმისათვის რომ პოეტი იყო, სრულებით არ არის აუცილებელი წერდა.
გამარჯობა ბებო. გაგიმარჯოს, გენაცალოს ბაბო, გაგიმარჯოს. ამბიც რა ქვია? ამბიც გიორგი ქვიანშვილო ძალიან ბრიტი ბავშვი არის. მამა არ აყავს, ჩვენ არაფრად არ გვაგდებს, არ გვიგონებს. მისდიდოს არ არის ძალიან დრო არ აქვს, დროხები ყავს, საქმე აქვს, მაგრამ დროხას მოიწვევის. მამა არ აყავს, მარტო კარის ქალი და ჩვენ კიდე არაფრად არ გვაგდებს. პირსარიბანს კაპიკად არ ვარგა. საწყალი ქალი გადაღლილია მუშაობისგან, მთელი დღე დაღლილი არის, დროხას ასწველის, საქმეები აქვს, ოჯახი აქვს რამე და ეს მაიმუნი ბიჭი კიდე არ გვიგონებს, არაფრად არ გვაგდებს ეს მაიმუნი. გაუგონარი ხარ? ძალიან გაუგონარი ბავშვი არის. კარგი რამ და გამოიძახა. ამისგან ნამდვილი ვაჟკაცი დარგება. ვაჟკაცი არის, შემაკი მაგი თავი და კაცი, მამა ძაღლი ბიჭი არის. ეს გოგო ვინ არის? ეს გოგო მაგის და ნათელა იქვიან. ეგ თვითონ იბანს პირს. კარგი გოგო, ენაცვალოს ბაბო მაგას. შრომა უშნებს ჩვენ ქალებს შვილო, თორე ბავშვები მრგვალები და კარგები არიან. მართლა კარგი გოგო. ლამაზ. ბაჟა, წავიდეთ, გვაგონდება. ო, მოვდივარ.
აქ ისეთი დიდი თოვლი იცის, ხანდახან სულ ფარავს ამსახლებს. შენი მანქანა გაივლის აქ. გაივლის აბარა? გერგერტი. შეშმაკის ფეხოშენა. აუ. აი ძაღლი რომ გეცეს რას იზამ? დავახჭო. კარაქელებს ძაღლს გეშინიათ. მე არ მეშინია. აბა მაშ მიდი ვახუან ძაღლთან. სად არის? იგი. სამგრეშნა ურებს დაგაჭი. კი ვარ. ხო მაგარი ვარ. დამაცაშე პატრონზავში. ბაჟა. ონათე. აი იქებთან თივიცავს ესახლია. ჩვენები ყოველთვის მანდის ვენებენ, როცა ტყიდან ბრუნდებიან. გინდა ჩვენს დავისვენ. მინდა. წამ. ეს პაპა ჩემის ხელია. ეს ბებია ჩემის. ეს კი იმის მამის. ნიშნატოებდნენ, ეგეთი წესი ჰქონიათ. გინდა ლექსი გითხრა. ჩიტო გრიტო მარგალიტო, შენი დედა ჩვენსა იყო, ერთი ფეხი მატეხილი, მეორითაც კოჭლა იყო. ჭერში შავდევ შამხმარიყო, ჩამოვიღე დამბალიყო, დიდსა ქვაბში არ ჩავიდა, პატარაში ლიკ-ლიკ იქნო. ოცმა კაცმა ვერ შეჭამა, ჭინჭველუამ ლუკმა დიგდო, ჭინჭველუა საწავიდა, ხიცა აღქსოვებიაო, ისი ხიდის საწავიდა, წყალსა დაულევიაო, ისი წყალის საწავიდა, ძესა მაუშრეტიაო, ისი მზეის საწავიდა, გორსა მასტოლებიაო, ისი გორის საწავიდა, თაგვსა გაუხრეტიაო, ისი თაგვის საწავიდა, ძე ციცა შაუჭამიაო, ისი ციცა საწავიდა, ძაღლსა შაუჭამიაო, ისი ძაღლის საწავიდა, დაცსა შაუჭამიაო, ტყესა გამაღრევიაო, ისი ტყეის საწავიდა, ცულსა გაუკაფიაო, ისი ცულის საწავიდა, მჭედელ შაურევიაო, ისი მჭედელ საწავიდა, კახეთა და კუბუხეთა, საბეველთა უკვე თვითურტუხებსაო. აქ პოეზია განუკითხავად ბატოობდა პროზაზე. პოეზია თავისი ლოგიკურ ნებებით და გამოხატვის შეუდარებელი დრამატიზმით. ყველა ხევსური პოეტი იყო. ვერ მიღწეულის ბნებით შეპყრობილი, რომელიც ვერაფრით ვერ ეგუებოდა უმოქმედობის ზევდას. ხმალმას თქვა პირიდან ჟანგდა ჯაბანმა ვინმემ ჩამიგო
ნეტავი ვაშკაც შამყარა პირიდან სისხლი ამიღო მაელვარებდეს მტრის კარსა ქარქაშით გარე გამიღო მაჯა მაგრობდეს ბექთარით პირი ვადამდე ჩამიღო აკრას აკეთებ ხალავ რის მაგნის ხარ შენ ყველა მჯდომარე რის მაგნის ხარ შენ გეკითხები რა იყო მამი 1000 წელი
ზამთარსაც აქვს თავისი ვნებები. ოღონდ უფრო ღრმა და დაფარული. მთელი ცხოვრება გადადის შიგნით შენობებში. ამიტომ არის რომ ზამთარში გარეთ ყველა ჩქარობს. გარდა თოვლისა, რომელიც დევს უძრავად. გარდა ნაცრისფრად დაბურული ღრუბლების, რომლებიც შეუსვენებლივ ბარდნიან თეთრ ბრტყელ ფიფკებს. როგორ არის საქმეები? კარგად, კარგად. აი უკვე იკრიფება და ერთ კვირაში მზად იქნება. რამე ხომ არ შეამცირეს? არა, არაფერი. რაც ხელია? დროზე რომ არ აიღოთ აქ წავს კიდეც. ერთი სიტყვა მეცამაგრები. კი ბატონო. აი. აქედან გააგრძელეთ. ანდრია პირველწოდებულისა სიმონგანალედისა მართლმე და თადეოზისა და წმინდა თამოჩიკულთა სოფლამანათლებელთა ხალხური კარგად არის. ანდრაზე გადაყვა რა თქმა შეგვიწურდა ხაშრამ. ალავეთის ამდენ ხანი გატანა მოგიდე თუ ჩამაი აბა მარას ვაკეთე გადა ჩვენით მოსულიყოთ ხოლმე ხალხიჩეო და ორი ვეჭეროს არა ვეცემციმას რა არა თუბრია ჯანტო უთმანებერმა მაიკრო საოჯოქი ასანტი დავაგე დავიღუპე სამხედრო მაგაიცინა ბიჭებო გადაიღეთ სანამ ხელი მაის დღეები ეხლა აღარ დავლენ მეღვინე რატო არ დაინე აღარ აქვს ტალანტი აღარ აქვს თან აღარ აქვს აღარ შეუძლია არა ჯანტო ხდება ჯან yaxshi მიდი
გაგიმარჯო, ბიჭებო, გაგიმარჯო. აგია. მიდი ბიჭო, მიდი. Сколько стоит? მუთაბულო ღრეობის საყურებლად მოვედი. მე კი მეგონა რაღაც ნამდვილს ვნახავ. იგრძნოთ კიდევა სიცოცხლელ ხინი და ბრძოლა ტკბილიო იმ ძვლებში ერთი ძვალი ჩნდა ომში მოკლული ბერისა დაფიტებული დამჭკნარი ნახრავი ჭიამწერი საძვალმა ჭკვა გამაიჩინა სიტყვა თქვა ძველის ძველისა დაეყარნით თქვენთვისა თქვენ საცოდავნო ხმელანო ის დრო ხომ არა გონიათ ჩვენ რომ მოვჭამეთ ძველადო ნეტავ რომ შქარო პადგომას ვის გაუძღვები ბელადო სამარეში ტყურს ვუგდებ ჩვენ საფლავებზე დმავალთა ხმამათი კაცის ხმას არ გავსენა უცხო აქვს მრავალთა თქვენ წადით მე აქ დავრჩები გზად არ შაგიშლით სავალთა ქართველებო გაგვიმარჯოს გეობაში მოდის ჩვენი გეობა ალავერდი გაუმარჯოს გეობას გესასწაულს ალავერდი რაც აქვს უნაბრევს დროუდარებიან გავდევნეთ და დარჩენილან ძურფასი ქართველები ეს უზეიმობთ ქართველები კარგად ამყოლ ჩემო გუცილებო
ვიცი აბა გიჟია ვიღაცა Let me whisper in your ear. Say the words you want to hear. I'm in love with you. გამარჯობა. გაგიმარჯობა. დაღლილის შეხ. ცოტა. რამდენი წლის ხარ მე? 26-ის. რაუცნაური ზღვა. უსასრულო და საშიში. კარგად ხარ.
საღამოს ზღვის პირას წყვილებიც ეკავდნენ. ვაჟმა გოგონა გამოიწვია. ნელა შეცურდნენ მოედანზე. ბიჭი. ხო, მართლა დაესწრით იმ ამბავს. გოგო. სამწუხაროდ. ბიჭი. საცოდავი კარგი ვაჟკაცი ყოფილა. გოგო. რა თქმა უნდა. ახლა ცოტანი არიან ასეთი.